მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. რაჯერ გამოტანილი პოლიტიკური განაჩენის შემდეგ სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრება. ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის წინააღმდეგ იმ ბრალეულობებთან დაკავშირებით, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომს უკავშირდება, ქართული ეცნება სამართლებრივ პასუხისგებას აანონსებს. პროცესი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ დაიწყება. მართულ გუნდში ამბობენ, რომ საზოგადოებისთვის ნათელი უნდა გახდეს ის დანაშაულები, რომლებიც სააკაშვილის ხელისუფლებამ აგვისტოს ომის დროს ჩაიდინა. ნაც მოძრაობას ეკუთვნის პასუხისგებლობა ყველაფერზე, რაც მოხდა. სამოქალაქო პირები, მოსახლეობა არ გამოიყვანეს უკვე ზუსტად, როდესაც იცოდნენ, რომ აი ამ ტერიტორიაზე იქნებოდა საომარი მოქმედებები. ხელი მოაწერეს ყველანაირ დოკუმენტს, კერძოდ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას იმის თაობაზე, რომ რუსეთმა საპასუხო ზომები მიიღო თურმე საქართველოს წინააღმდეგ. ის დანაშაულებები, რომელიც სააკაშვილმა ჩაიდინა, რამაც წინაპირობა შეუქმნა ამას, არსად არ გამქრალა. აგვისტოს ომიდან 16 წლის შემდეგ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებამ ზუსტად იცოდეს, თუ რა შეცდომები და რა დანაშაულებები ჩაიდინა ნაცმოძრაობამ. ოკუპაცია არის შედეგი, ის მძიმე მემკვიდრეობა, რომელიც ნაცმოძრაობის მხრიდან მოყვება, და ჩვენი მხრიდან ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს მემკვიდრეობა მშვიდობიანი ფორმით, რა თქმა უნდა, წარსულს ჩავაბაროთ. ნაცმოძრაობის რეჟიმი უნდა გასამართლდეს როგორც მინიმუმ მხოლოდ ომის გამო, საკმარისი საფუძველი აგვისტოს ომის გამო, რომ ვერ აირიდეს თავიდან ეს ომი და შემდგომ თავიანთ სამხედროებს დააბრალეს ომის დაწყება, საფუძველი იმისთვის, რომ გასამართლეს ეს რეჟიმი და როგორც პოლიტიკური ძალა აღარ არსებობდეს. ნაციონალური მოძრაობის მორიგ ტყულს ამერიკა ამხელს. საქართველოში შტატების საელჩო განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ნათქვამია, რომ სენატორ ჯინ შაჰინსა და წარმომადგენელთა პალატის სადაზვერო კომიტეტის თავმჯდომარის მაიკ ტერნერის ვიზიტის დროს მიხეილ სააკაშვილის საკითხი არ განხეულა. თუმცა მანამდე მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა საზოგადოებას აჯერებდნენ, რომ ყველა შეხვედრისას განხეულის მთავარი თემა სწორედ პატიმარი პაციენტი იყო. ჩემი ინფორმაციით, სხვადასხვა შეხვედრებზე ამჯერადაც ჩემი უკანონო და უსამართლო პოლიტპატიმრობის საკითხი არაერთხელ წამოიჭრა. დეზინფორმაცია და სპეკულაცია ვერ მოაგვარებს უთანხმოებას. სენატორი შაჰინისა და კონგრესმენი ტერნერის ბოლო ვიზიტის დროს პრეზიდენტ სააკაშვილის საკითხი არ განხილულა. პარიზის ოლიმპიადიდან დაბრუნებულ გენო პეტრიაშვილს მშობლიურ გორში საზეიმო დახვედრა მოუწყეს. ოლიმპიური ჩემპიონისთვის მისაოცად და ამ დიდი გამარჯვების აღსანიშნავად გულშემატკივრები თეატრის სკვერში შეიკრიბნენ. ოქროს მედალოსანმა გენო პეტრიაშვილმა გორელ ქომაგებს დასრულეთ საქართველოს მადლობა კიდევ ერთხელ გადაუხადა გულშემატკივრობისთვის და განაცხადა, რომ ეს გამარჯვება ჩვენი ქვეყნის უახლოეს გმირებსა და საქართველოს ეძღვნება. ხო, ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, კიდე ხო არ ძინავს ხო რა და არ ვიცი, დაუჯერებელია. ჩემი გამარჯობა, მე ესეთი შინაგანი წმენა მაქვს, რომ ყოველთვის ჩემ გმირებს უძღვნი ხოლმე, ჩემს ვაჟკაც ადამიანებს, ვინ ჩვენი ქვეყანა დაიცვა და ასახელა და ჩემ სამშობლოს პირველ რიგში გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩემ შინდისელ გმირებს ვენაცვალე პირველ რიგში, იმათი ცოცხლად გამარჯობა იყოს. ერთად ვისი არის იზეიმეთ, თემა საქართველოს ქართულმა დელეგაციამ გორის რაიონმა, რომელსაც დიდი წვლილი აქვს შედანილი ქართულ ოლიმპიზმის ისტორიაში, უნოცავდა გენოს მაგალიძე, ლადოს მაგალიძე, შოტას მაგალიძე, ლაშას მაგალიძე, ჩანს, რომ ქართულ სპორტს დიდი გაგრძელება ეულოდება. ახალი ისტორია ჩვენ თვალწინ იწერება, ჩვენ ქალაქს მიულოცავ კიდე გენოს ოქროს და იმ კომპლექტის შეკვარას და იმ რეკორდის დამყარებას, რაც აქამდე არ იყო თავისუფალ ჭიდაობაში. გენო პირველია, ვინც სამი მედლის მფლობელია, ყველა სინჯის მედალია, ნუ სხვა წარმატებებს აღარ ჩამოუთვლით ოლიმპიურ წარმატების შემდეგ და მე იმედი მაქვს, რომ ის ამაზე არ გაჩერდება. გმირთა მოედნის ესტაკადაზე ვარაზისხევის მიმართულებით არსებული სადეფორმაციო ნაკერების რეაბილიტაცია იწყება. როგორც დედაქალაქის მერის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი, დაგეგმილი სამუშაობის გამო ვარაზისხევისკენ მიმავალ გზაგამტარზე 14 აგვისტოს 23 საათიდან 10 დღის განმავლობაში ტრანსპორტის გადაადგილება ნაწილობრივ შეიზღუდება.
Kalakambrovaulshi Rossiya akhsazrdelistvis gankutulini sabavsho bagis samshenobel samshaobe aktivurat memdinareobs sabavsho bagi tanamedrovis standardebis shesabamisat chendeba. Eqoba shida da gare sivrtseebi rekreatsiuli zonebi, kommunikatsiebi da sveli tsertelebi. Isruad ikneba adaptirebuli gansakutrebuli saejreobebis mkone pirebistvis. Samshenobel samshaobe munitsipaluri gantarebis fondis dafinansebit tardeba da 4 million 200000 lars shedges. Ораз бавши არის გათვალისწინებული თანამედროვე სტანდარტების და უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინებით შენდება. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს შიდა ლესვითი სამუშაოები, დასრულებულია ელექტროგაყვანილობის და წყალგაყვანილობის სისტემის სამონტაჟო სამუშაოები. პროექტის ფარგლებში მოეწყობა გარე ეზო, სადაც იქნება დამხმარე ნაგებობები და ასევე ბავშვებისთვის განკუთვნილი გასართობი სივრცეები. Ახალგაზრდობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჩოხატაურში კრიმანჭულის სკვერში ძმებ ჭოხონელიძეების და ზუკა ხუციშვილის ბენდის კონცერტი გაიმართა, რომელსაც მოქალაქეებთან ერთად ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები დაესწრნენ. ჩოხატაურის მერმა შემოქმედელ მიტროპოლიტ იოსებთან ერთად ოქროსა და ვერცხლის მედალოსნები, ასევე ეროვნულ გამოცდებზე უმაღლესი ქულების მქონე აბიტურიენტები დააჯილდოვა. იმ ხელა სიყვარული და სითბო დაგვახვე დღეს განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, რომ მე მგონია რომ მაგას დიდი ბედნიერება არაფერი არ არის და აი მთელი გულით კიდე ალბათ ძალიან მალე ჩამოვალთ უკვე თქვი რომ ალბათ ნატოსთან ერთად თქვი იმიტომ რომ თავდანა თქვი ერთად არისო და იმედია რომ ჩამოვალთ და კიდე უფრო მაგარ და მაგარ საღამოებს ჩავატარებთ. ჩოხატაურში ჩატარდა ძალიან საინტერესო და მხიარული ღონისძიება, რომელმაც ალბათ თითოეული მსმენელის გული დაიპყრო. იმედი მაქვს მსგავსი კიდე ბევრი ღონისძიება ჩატარდება. საბოლოს ამინდი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით დღეს საქართველოში უნალეკო ამინდია მოსალოდნელი. სინოპტიკოსების პროგნოზით დასავლეთ საქართველოში ჰაერის ტემპერატურა 26-დან 31 გრადუსამდე იქნება, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში 29-დან 34-მდე. უნალეკო ამინდს ვარაუდობენ დედაქალაქშიც. დღეს საქართველოში უმეტესად უნალეკო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონებში იქნება 26-31 გრადუსის ფარგლებში, აღმოსავლეთ საქართველოს ბარში 29-34 გრადუსის ფარგლებში. რაც შეეხება დედაქალაქს, დღეს დახვალ უმეტესად უნალეკო ამინდველოდებით. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 31-33 გრადუსის ფარგლებში. 16 აგვისტოს კი საქართველოს ზოგიერთ რაიონში შესაძლებელია აღინიშნოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ეს ყველა სიახლეს ვრცლად გაიცნობით იმედი ნიუს ჯიზე, ქრონიკა პირდაპირ ეთერში 31-ზე დაბრუნდება, დროებით გემშვიდობებით.